როდესაც ადამიანები ერთი ამბობიან და ერთხმა თითხოვენ სისტემის განცვლილებებს. სისტემა ინგრევა. Da gavertiandet, barikats ikit da barikats aket, qelas ta megobrebo. გადავიდეთ. თქვენ ხედავთ კადრებში შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს და ადგილზე უკვე იმყოფება საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ პირდაპირ ეთერში, იმედის პირდაპირ ეთერში განაცხადა შინაგან საქმეთა მინისტრმა აქციაზე მისმის შესახებ. მოკლე ამონარიცაც გაგაცნობთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, თუ პარასკევის ღონისძიებაზე არსებობს რაიმე სახის კითხვები. მე პირადად მზად ვარ, რამდენიმე წუთში ვიყო აქციის ორგანიზატორებთან ერთად ამ ტერიტორიაზე. დავჯდეთ და აბსოლუტურად ღიად და გულწრფელად გავცე ყველა კითხვას პასუხი, რამე თუ კარგად გვესმის თითოეული ჩვენი მოქალაქის უსაფრთხოება და გამოხატვის თავისუფლება, განაცხადა იმედის კვირის პირდაპირ ეთერში გიორგი გახარიამ. მინისტრის თქმით, იმ შემთხვევაში თუ ერთი ან მეორე მხრიდან არის გარკვეული შეკითხვები, მზად ვარ ადგილზე ვუპასუხოთ ამ შეკითხვებს და სწორედ ამ კითხვა პასუხის პირდაპირ ჩართვა შემოგთავაზებთ. სავარაუდოდ ჩვენ ცოტა ხანში მინისტრი უკვე რუსთაველის გამზირზეა მოვლენათა ეპიცენტრში. ადმოდი.